დილამში დობის შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეს მშვენიერი ტარო. ეს მშვენიერი ტარო თავის მშვენიერი ინფორმაციით. აი ესე. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ისეთ ინფორმაცია გაჟღერდეს თქვენთან მიმართებაში, რომელიც საერთოდ რადიკალურად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. ტაროს შეუძლია დაპროგრამება ადამიანის როგორც პოზიტიურად, ასევე ნეგატიურად. როგორც ხვდებით, მე უფრო პოზიტიური მიმართულებით მიმყავს როგორც საუბარი, ასევე ტაროს გაშლებიც. მხოლოდ პოზიტივი, მხოლოდ პოზიტივი. ჩვენი თითეული გაშლა, ეს არის არამარტო ტაროს გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური საუბრებიც. მე ვცდილობ, რომ თქვენ დაგაყენოთ ხასიათზე, გაგაღიმოთ, რაღაც პოზიტივი შემოვიტანოთ თქვენ ცხოვრებაში. აი ეს არის ჩემი მიზანი. თქვენ რომ გიხარიათ, მეც მიხარია. თქვენ რომ პოზიტიურად ხართ, მეც პოზიტიურად ვარ. ასე რომ შემოკარგებო, იყავით პოზიტიურები, იმიტომ რომ პოზიტივი არის გადამდები. პოზიტივი, სიყვარული, ეს არის გადამდები. ნახოთ. დაი გადავდოთ ერთმანეთს პოზიტივი და სიყვარული. როგორი დღეები გელოდებათ? ნახოთ აბა, შევეკითხოთ ტაროს, როგორი დღეები გელოდებათ თქვენ? შემოკარგებო, რას ელოდებით და როგორი სიტუაციები შემოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში? აი მაგალითად, გადათ მთელი თვე ავიღოთ. უახლოესი დღეებია. Ну, პრინციპში 30 დღე ძალიან სწრაფად გადის დრო, ხო? დამეთანხმებით ალბათ, ძალიან სწრაფად. ვნახოთ აბა 30 დღე, პირველი 10 დღე. ვნახოთ უახლოესი 10 დღე, როგორ ხედავს უახლოეს 10 დღეს თქვენთან მიმართებაში. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს არის ცხრიანის თასები. კმაყოფილება ჩანს რაღაცა მიმართულებით. თქვენი ჩანაფიქრი, რომლის განხორციელებაც გინდათ, სავარაუდოდ მიაღწევთ და ძალიან კარგი, ძალიან დამაკმაყოფილებელი პასუხი იქნება თქვენთვის. თქვენი ჩანაფიქრის ბოლოს, როცა ამას მიაღწევთ, აი ბოლოს იქნება თქვენი კმაყოფილება. აი როგორც აი აქ ჩანს ადამიანი, კმაყოფილია, ხო? ემოციური სისავსე ჩანს. აი ესე. ეს ერთი. კი ბატონო, ეხლა ამოვიღოთ კიდევ. კიდევ რას ხედავს აბა პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე, მესამე 10 დღე და გამოვიდა ერთი თვეც. პირველი 10 დღე ვნახოთ აბა პირველ 10 დღეში კიდევ რას ხედავთ? რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რაც ჩვენ არ ვიცით და ამ დროს ტარო იცის უკვე, ხო? ტარო ქეცნობიერად მუშაობს. აბა ვნახოთ. ამას შეხედეთ. ტუზის მონეტები. უზის მონეტები ამოვიდა. ეს არის უმაღლესი არკანი უკვე ტაროში. ამაზე მაღალი არკანი აღარ არსებობს უკვე. ტუზებია. ტუზის მასტებში ამოვიდა ტუზის მონეტები. ესე იგი, ნახეთ, ვისაც აქვს ჩაფიქრებული რაღაცა ბიზნესი, კარიერა, რაღაც ნაბიჯების შედგმა უნდა, რაღაც ფინანსური, კარიერული რაღაც ნაბიჯების გადადგმა უნდა, აი ეს არის ზუსტად აი ეს პასუხი. თქვენი მატერიალური კმაყოფილება, თქვენი მიღებული რაღაც ფინანსური რაღაც სარგებელი თუ რაც არის და აი ეს პირდაპირ პასუხია აი ამ შეკითხვაზე. მონეტების ტუზია, რა თქმა უნდა, გამარჯვება. და არა მარტო გამარჯვება ფინანსური მიმართულებით, არამედ რაღაც ახალი გზებიც გამოჩნდება. აი ეს გამარჯვება გამოაჩენს კიდევ სხვა გზებსაც და ის გზებიც დაემატება, ასე ვთქვათ, ფინანსური არხები. ფინანსური არხები გაიხსნება სხვადასხვა მიმართულებით. ეს უკვე ძალიან კარგია. მოდით ნახოთ ახლა როგორ ვხედავთ ჩვენ მომდევნო 10 დღეს. მოდით შევურიოთ ეს არგანები ამას. შევურიოთ როგორ ვხედავთ მეორე 10 დღეს. აბა ნახოთ. თვის მეორე 10 დღე, ანუ შუა დეკადა, ხო? აბა შევხედოთ მეორე 10 დღე. ეს არის კვერთხების მეფე. ნახეთ, აქ ჩანს უკვე დიდი სურვილი და რაღაც პედესტალზე ადიხართ თითქოს, რაღაცა სიმაღლეებზე ადიხართ. ესეც პირველი 10 დღის გაგრძელებაა. აქაც ჩანს დიდი კმაყოფილება, უფრო გაძლიერება, რაღაც მიზანდასახულობა, მეფეა. კვერთხების მეფეა. როგორც მეფე, ისე იგრძნობთ თავს, ნუ რაღაცა სიტუაციაში.
საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ და იცით ცოდნა თან მაგიურიც ხართ, იცით რაღაც ქარიზმა, თითქოს მესამე თვალიც რაღაც ისე გამვითარებული ინტუიცია, რაღაცა ესეთი ჩანს. გრძნობები, მგრძნობიარე ადამიანია, საკმაოდ მგრძნობიარე ადამიანია, მაგრამ ძლიერი ცეცხლის ნიშანი ნახეთ, ტემპერამენტიანი, სიყვარულის წყურია და იქნება კიდევაც სიყვარული. პირად ურთიერთობაში გამართლება, საუბარი მაქვს მომდევნო თვის, აი ეხლა მიმდინარე თვის, შუა დეკადა, 10 დღე. პირად ურთიერთობაშიც ჩანს გამართლება. აი ესე. აბა ვნახოთ კიდევ მეორე არკანს რას გვეტყვის მეორე არკანით ინფორმაცია. აბა ვნახოთ ერთი ინფორმაცია მეორე არკანით. შევხედოთ. ფორტუნა. ფორტუნა. ფორტუნა გწყალობთ ხალხო უმაღლეს დონეზე. სათქვენოდ ტრიალებს ბედის ბორბალი. ამას შეხედეთ. აი ეს არის თვის შუა დეკადა. დასაწყისი უკვე გახსოვთ, როგორც ვთქვით, კმაყოფილება ჩანს, გამარჯვება ჩანს, ჩანაფიქრის მიღწევა, ფინანსური კეთილდღეობა და ეს არის მისი გაგრძელება. მაგრამ აქ დამატება კიდევ რომ ემოციური, რომანტიული, სიყვარულის სფეროში გამარჯვებული, პარტნიორთან სიყვარულის და ურთიერთობის აწყობა, ბედის ბორბალი. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი ბედი გამოჩნდეს აგვისტოს, აგვისტოს კერად, აი ამ მიმდინარე თვის შუა რიცხვებში. მიმდინარე თვის შუა რიცხვებში, შუა დეკადაში. ესე. ეხლა ვნახოთ ჩვენ ბოლო 10 დღე, ესე იგი, მიმდინარე თვის ბოლო 10 დღე. აბა ვნახოთ რა ხდება, როგორ ხედავს, როგორ მაინტერესებს. ეხლა ეს ძალიან კარგად ვითარდება მიმდინარე თვეში ეს ყველაფერი, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე კარიერული თვალსაზრისით. და ვნახოთ ეხლა ბოლო 10 დღე როგორი ჩანს, გაინტერესებთ ხო? აბა ვნახოთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან გადამწყვეტია. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, დასტისკენ. აი ესე, როგორც გინდათ რომ იყოს, აი დაუშვათ ბოლო 10 დღე. პირველი 2-10 დღე უკვე ვიცით, რომ ასეთი იქნება. ნახოთ, ბოლო 10 დღე შევხედოთ, ვიღებ შუიდან. შევხედოთ. აქ ჩანს. აი. არ ვიცი. მოკლედ. ამოვიდა, ეს არის 19 არკანი, აი სულ როანტელმა დამიარა. ეს არის 19 არკანი მზე. ეს არის ყველაზე ბედნიერი არკანი, ყველაზე ბედნიერი ინფორმაციით ტაროში. აი ყველა მიმართულებით რომ გაგიმართლებთ, აი როგორც ფონზია ხო, აი ნახეთ როგორი მშვიდობიანი, მწვანე ფერის არის სიყვარულის ფერი ხო, მშვიდობიანობის დაწყნა, ჰარმონიზირების პეპლებიც როგორ ხეალობენ. ჩემო კარგებო, აი ასეთი იქნება მიმდინარე თვე. სული სიმშვიდე, სული სიწყნარე, გამარჯვება რომანტიკულ ურთიერთობაში, ჰარმონიზირება და ბედნიერება, მატერიალური კეთილდღეობით, არ ვიცი, მიზნების მიღწევა და ეს კიდევ ვითარდება და ვითარდება მერე. ამას იქნება ძალიან კარგი განვითარება. მოდით, მე ძალიან მაინტერესებს, აი უკვე უნდა გავრისკო ეხლა. უნდა გავრისკო რაღაც აი ლატარიის პრინციპით. ამხელა ბედნიერების ფონზე რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი უნდა იყოს რაღაც. აბა ვნახოთ. გამაფრთხილებელი არკანი რომ თქვენ შეინარჩუნოთ, აი ამ ბედნიერებაში იყოთ ხო? ხო გინდათ? ხო გინდათ? ამისათვის უნდა გასაღებიც უნდა გქონდეთ თქვენ ხელთ, როგორ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი ტაროს. გამაფრთხილებელი წყალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ თქვენ იყოთ დიდხანს, დიდხანს ამ ბედნიერებაში. ვნახოთ. ესე. ეს იყოს აქ. აი ესე, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, ისევ ჩაუთქვით რამე, აი თქვენი განწყობა გამოუშვით აქეთ, აი ტაროსკენ. ბავნახოთ შუიდან ვიღებ.
ეს ამოვიდა ფიქრები. ფიქრები ამოვიდა და ოცნება. ესე იგი ნახეთ რა გამაფრთხილებელი ამოვიდა. ოცნებაში არ წახვიდეთ. ნაბიჯები გადადგით მიზან დასახულად, მიზანი მიმართულად, რომ თქვენი თავის რწმენა უნდა ქონდეთ, რომ ეს თქვენ შეგიძლიათ. სხვამ თუ შეძლო, ეს თქვენ შეგიძლიათ. ილუზიები არ გვინდა. ილუზიები არ გინდათ. იმისათვის რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, ამისათვის საჭიროა საღად აზროვნება, რეალურად აზროვნება. რეალურად აზროვნება. არ არის გამორიცხული, რომ ხელი შემშრელი ფაქტორი იყოს. მე ამას ვამბობ, რაც შეიძლება მოხდეს. ეს აუცილებელი არ არის, რომ ესე იყოს. უბრალოდ ამ ხელა ბედნიერების ფონზე, ესე იგი, რაც თავიდან ბოლომდე ამოვიდა, გადავწყვიტე, რომ რაღაც ამომეღო დამატებითი არკანები, როგორც გამაფრთხილებელი, იმიტომ რომ როგორც წესი, დიდი ბედნიერების პარალელურად წყალქვეშა დინებებიც არის ხოლმე. აი რო იტყვენ პატარა ეშმაკუნები იღვიძებენ და ეს ეშმაკუნები რომ არ გაძლიერდნენ, ამიტომ თქვენ უნდა იყოთ გაფრთხილებული. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. განა ცუდი კი არ არის ახლა ესეთი ინფორმაცია რომ ამოვიდა. გეუბნებათ და რომ ოცნებაში არ იმყოფებოდეთ, რომ იაქტიუროთ, რომ საკუთარი თავის რწმენა გქონდეთ და აგრეთვე არის ამოვიდა აქ ხმლების მეფე. ეს არის შეიძლება მამაკაციდან მოდიოდეს, აი ეს რაღაცა წინააღმდეგობა. ან შეიძლება მამაკაციდან წამოსული რაღაცა შექმნილი სიტუაცია. შეგეწინააღმდეგოთ, მაგრამ ეს თქვენ რომ გეცოდინებათ, უკვე თქვენ დაუდგებით შესაბამისად გეცმით, მას მოუჭრით გზებს და არ შემოუშვებთ თქვენს სივრცეში და განაგრძობთ აი ამ ბედნიერების გზით მსვლელობას და თქვენი გეგმის შესრულებას. მიხვდით ხომ? აბა ვნახოთ ერთი, აქაც დავსვა ერთი ერთორ შეკითხვას ამ მამაკაცის თუ აი ამ რაღაცა სიტუაციის, უარყოფითი ნეგატიური სიტუაციის უკან დახევა რამდენად არის პერსპექტივაში. ისევ და ისევ მამაკაციდან ამოდის. იცით რა? არა, არა, არა. უკაცრავად, უკაცრავად. თქვენ დახვდებით ამას ძალიან ძალიან კარგად შეეწინააღმდეგებით და უკანაც დაიხევს მშვენივრად კარგად. აი ნახეთ. ეხლავე აგიხსნით. მამაკაცი, რომლისგანაც მოდის სუსხი და წინააღმდეგობა, ეს შეიძლება იყოს მამაკაცი, ან შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელიც გეწინააღმდეგებათ. ან მეორე ვარიანტი, რომ იყოს მამაკაცი, რომელიც გეწინააღმდეგებათ. გესმით, ეს იგი ორი მიმართულებით შეიძლება განვიხილოთ ეს. ხმლების მეფეა. ხმლების მეფე, რომელიც არის, ნუ რაღაცა გააგრესიულებული ტიპი, ცივი, რაღაც უკარება და შეიძლება მან შეგიშალოთ ხელი. მაგრამ თუ მეორე ვარიანტით განვიხილავთ, მაშინ ეს არის სიტუაცია, რომელიც უბრალოდ გეწინააღმდეგებათ აი ამ ბედნიერების გზაზე. შემდეგ ნახეთ, შემდეგ გამოჩნდით უკვე თქვენ. ეს გაშლა თავიდან ბოლომდე არის უფრო ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ ქალბატონები ამოდიან ძირითადად. ნახეთ, თქვენ ეწინააღმდეგებით აი ამ სიტუაციას, ან მამაკაც და უკან იხევს. საიდან ხვდები ახლა ამას, რომ იხევს? ნახეთ, აი ჩანხართ ქალბატონი როგორ გაძლიერებული. აჩმორებთ ამ სიტუაციას, უძლური ხდება ეს სიტუაცია. საიდან მომივიდა ეს სიტყვა აჩმორებთ? მოკლედ, სიტუაცია უძლური ხდება თქვენთან მიმართებაში, სუსტდება და თქვენ ძლიერდები და თვითონ არკანსაც ესე ქვია ძალა. თქვენ იმარჯვებთ თქვენი გონიერებით, თქვენი დიპლომატიურობით და ალბათ აი ამ ინფორმაციითაც ხართ გაძლიერებული. როცა ინფორმაცია იცი, როცა იცი რაც შეიძლება მოხდეს, თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. წინასწარ გეცოდინებად უკვე რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი, ვინ შეიძლება შეგიშალოთ ხელი და ამ დროს თქვენ დახვდებით აი ესე ფხიძლად. ხო გესმით? და არა მძინარეთ. აი ესეთი ინფორმაცია იყო შემოკარგებო, ესე იგი განვიხილეთ მიმდინარე თვის სიტუაციები, მოსაოდნელი სიტუაციები, მოსაოდნელი მოვლენები და აქტივობები, აგრეთვე წყალქვეშა დინებები
და მოგეწოდათ ტაროსაგან აი ამ შვენიერი ტაროსაგან მოგეწოდათ ესეთი ინფორმაცია, გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ თქვენ იმყოფებოდეთ სტაბილურად ბედნიერ სიტუაციაში. აი ეს ორი არკანი და იყოს გზამკვლევი თქვენთვისაც და ჩემთვისაც. უარს არ ვამბობ ნამდვილად, მეც მინდა ჩვენთვის იყოს გზამკვლევი აი ეს პროგრამა მიმდინარე თვეში. ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიკავშირდეთ 599-577-43, მიიღეთ ასეთი პროგრამები, გაძლიერდით და იყავით შეიარაღებული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააცკაფეთ მოწონებაზე. თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აი ასე შემოკარგებო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-43. ვიმეორებ 599-577-43. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებს ეხლა კი გავიქეცი. მელოდება შემკითხველი ეკატერინე, პერსონალურად უნდა გავშალოთ ტარო. მომავალ შეხვედრამდე.